როცა თესევსი ათენს ეწვია, ქალაქი ღრმა მწუხარებით იყო მოცული. კრეტიდან ჩამოსული მეფე მინოსის მოციქულები კუთვნილ ხარკს მოითხოვდნენ. ათენელებს ყოველ 9 წელიწადში ერთხელ კუნძულ კრეტაზე უნდა გაეგზავნათ 7 ქალწული და 7 ჯაბუკი, სადაც მათ მინოტავრისთან თქავდა საზარელი ხარკაცი. Როცა ეს თესევსმა ნახა, გადაწყვიტა სასოწარკვეთილ ხალხს დახმარებოდა. მინოტავრი დედალოსის აგებულ ლაბირინთში ცხოვრობდა. Არავის შეეძლო ამ ლაბირინთიდან გამოსვლა. მხოლოდ მეფე მინოსის ასულს, არიადნეს ჰქონდა დედალოსის ნაჩუქარი ჯადოსნური ძაფის გორგალი, რომელსაც ლაბირინთიდან კაცის გამოყვანა შეეძლო. არიადნემ თესევსის დახმარება გადაწყვიტა, რადგან დანახვისთანავე შეუყვარდა გმირი. მან თესევსს გორგალი მისცა და დაარიგა. ძაფის ბოლო ლაბირინთის შესასვლელში გამოაბი, გორგალი გაგორდება და მინოტავრთან მიგიყვანსო. უკან დასაბრუნებელი გზაც გმირს ამ ძაფის წყალობით უნდა ეპოვნა. Რაც კაცობრიობა არსებობს, არსებობენ ურჩხულებიც, გამოგონილი, ადამიანისვე შექმნილი და ნამდვილი. და არსებობენ გმირებიც, რომლებიც მათგან დახსნას და ქვეყნად სამოთხის დამყარებას პირდებიან კაცს. ეს გმირებიც არიან შექმნილი და ნამდვილი. კაცი ისეა მოწყობილი, რომ ზოგჯერ გამოგონილი გმირებისა უფრო სჯერა და შექმნილი ურჩხულებისა უფრო ეშინია. და ხშირად არც თუ უსაბუთოა. ოცნება იდეალურ სახელმწიფო წყობაზე, სადაც ადამიანები დაამარცხებენ შიმშილს, ძალადობას, ადამიანური ბუნების მანკიერებებს და სხვა ურჩხულებს, შეძლებენ უნაკლო ჰარმონიის დამყარებას, კაცობრიობის უძველესი იდეალია. როგორი უნდა იყოს ქვეყნის მოწყობა? ვინ უნდა მართავდეს? ვის უნდა მორჩილებდეთ? რისთვის არის სახელმწიფო? ამ საკითხებს ადამიანი ყოველ ისტორიულ დროსა თუ გეოგრაფიულ წერტილში სხვადასხვაგვარად სვავდა და მათზე სხვადასხვაგვარად მსჯელობდა. ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნეში ძველი ბერძენი იამბული აღწერს სადღაც აფრიკის მიღმა დაკარგულ მზის კუნძულს, რომლის ბინადარნიც ბარაქიან მიწაზე თანასწორუფლებიანობით ტკბებიან, სადაც არ არსებობს კერძო საკუთრება, შუღლისა და განხეთქილების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. პლატონი სახელმწიფოსთვის საუკეთესო წყობად არისტოკრატიას მიიჩნევდა. თანამედროვე სამყაროში ასე რიგად ნაკები დემოკრატია კი მის სისტემაში ბოლოდან მეორე ადგილზეა, ტირანიის შემდეგ, როგორც ერთ-ერთი უარესი ფორმა მმართველობის. კათოლიკური წმინდანი და უდიდესი მოაზროვნე თომას მორი მე-16 საუკუნეში კაცობრიობა ჩუქნის უტოპიას. სახელმწიფოს, სადაც თანასწორუფლებიანობის მთავარ გარანტად კერძო საკუთრების გაუქმებას ასახელებს. ItalianiBeri Tommaso Campanella Thomas Morza შორს წავიდა. Კერძო საკუთრებას,
კერძო, ანუ პირადი ცხოვრებაც მიაღოლა. Მასთან საერთოა ცოლებიც, ქმრებიც და შვილებიც. Francis Bacon-ის ახალი ატლანტიდა, იგივე Ben Salem-ი, ტრადიციულ კლასობრივ დაყოფას და კერძო საკუთრებას ეფუძნება. მისი კეთილდღეობა კი ტექნიკური პროგრესის შედეგი. Საკვირველია სურვილი, მოიხვეჭო ძალაუფლება და დაკარგო თავისუფლება. Francis Bacon-ი. Უამრავი რამ გამოსცადა ადამიანმა, თეორიასა თუ პრაქტიკაში. Ყოველი ამ მოდელთაგანი ცდილობს შეარიგოს ერთი ადამიანის ნება და საზოგადოების არჩევანი, ერთი კაცის და მთელი კაცობრიობის თავისუფლება. Ცდილობს სხვადასხვა ხერხებით და სხვადასხვა წარმატებით. Იდეალური სახელმწიფო უნდა იყოს კანონმორჩილი ქვეყანა. Როცა ადამიანები კანონმორჩილები არიან განურჩევლად თანამდებობის ყველაფრის მიხედვით. Idealul სახელმწიფო ფიქრობ სოფლიოში არ არსებობს. საქართველოს იდეალური სახელმწიფო მაშინ შეიძლება ჩაითვალოს თუ იქნება სიტყვის თავისუფლება, ადამიანის უფლება დაცული რომ იყოს ყველანაირი. Მე ვუწევ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრებაზე. Სადაც მართლა აზრის თავისუფლება იქნება და ანუ არავის არ შეეშინდება თავის აზრის გამოთქმა. Იდეალური არის ის რომ სადაც მოწესრიგებულია კანონის უზენაესობა. Სახელმწიფო უნდა იყოს იდეალური, როცა ჩვენ არ გვეცოდინება ვინ არის პრეზიდენტი, ჩვენ ჩვენი საქმე გვექნება, ყველა იმუშავებს. ეს არის იდეალური სახელმწიფო, სადაც იქნება დაცული ადამიანის ყველა უფლება. Მთავრობას თავის ხალხს დააფასებს, პიროვნებებს და მას ექნება გამოხატვის საშუალება. Მისი ნიჭი და მისი ცოდნა მოახმაროს თავის ქვეყანას და ასევე ქვეყანას დაიცავს მის პიროვნებას. საქართველო უნდა იყოს ალბათ დემოკრატიული. Სადაც რა ვიცი, ადამიანის უფლებები იქნება დაცული. აქედან გაქცევას რომ არავინ არ ცდილობდეს. 90-იან წლებში, როცა უტოპიური საბჭოთა სახელმწიფო დაიშალა, უამრავი პატარა ქვეყანა აღმოჩნდა პოლიტიკურ ლაბირინტში. აქედან გამოსასულად არიადნას ზაფი იყო საჭირო. ეს ზაფი კი რეალურ განვითარებას ჩამოშორებულმა დედამიწის მეექვსედმა, მეოცე საუკუნეში რამდენიმე ათეული წლით დაკარგა. ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ, რადგან ჩვენი მომავალი გზა, ჩვენი მომავალი მიზანი არის სწორედ ის თავისუფლება, რომელიც ანდერძად გადმოსცეს ჩვენმა დიდმა ქართველებმა და მათ შორის დავით აღმაშენებელმა. საქართველო 90-იანი წლები. ქართველებმა გააკეთეს დემოკრატიული არჩევანი და დიდი იმედით ელოდებიან მომავალს. სამწუხაროდ მომავალმა მოიტანა საყოველთაო გაჭირვება, სამოქალაქო დაპირისპირება და ომი. დემოკრატია კვლავ გაუგებარდა შორეულ პერსპექტივად ჩანდა. მთავრობის სახლის წინ სრულიად საქართველოს წმინდა ილია მართლის საზოგადოება განმეორებით მიმართავს პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას. რუსთაველის გამზირზე ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიის შტაბ-ბინის წინ გრძელდება შიმშილობა. აქციის მონაწილეთა მოთხოვნები იგივეა, რაც ადრე გამოცხადდა. პირველი საშუალო სკოლის ეზოშიც მიმდინარეობს საქართველოს მონარქისტული კონსერვატიული პარტიის ინიციატივით მოწყობილი შიმშილობის აქცია. Ერთი სიტყვით შიმშილობს ორივე მხარე, ვინც მხარს უჭერს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს და ვინც ოპოზიციაშია საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლებას.
Democrația are scuola ze uaresim martvelobis forma. Tu arčavtulit mat, rats ukve gamossada istoria. Winston Churchill. Daragza unda erchia sakartvelos sabshda kavshiris shemdeg dashlis shemdeg. Arvic albat zalyan mshvidi gza da ara es ura patriotuli. Sabshda kavshiris dashlis shemdeg albat etapopriot unda gadasulon. Ar sheileba erdvashat ro adamians tavisuplebas misel. Თავისუფალ ცხოვრებას უნდა მიჩვეულიყო ხალხი, თავისუფალ საქმიანობას, მეწარმეობას, სრული თავისუფლება ანარქიას იწვევს. Ну, გზა ალბათ სწორი იყო, მაგრამ ისე არ მოხდა ისე, როგორი გზაც იყო. ყველაზე წარეთ და ყველაზე მაგრამ უყევით ჩვენ ამ დაშლის შემდეგ საბჭო კავშირის ყველა რესპუბლიკასთან შედარებით. აქ ყველაფერი დაინგრა, ყველაფერი გაიტანეს, ყველაფერი გაყიდეს. Და ძალიან ცუდი შედეგი მივიღეთ აი ამ ყველაფრიდან. Ვფიქრობ, რომ ეს კეთილმეგობრული დამოკიდებულება დიდი რუსეთის მიმართ უნდა შენარჩუნებულიყო ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან ახლო მეზობელია და მაინც საჭირო იყო ასეთი ურთიერთობა, დარჩენილიყო კარგი ურთიერთობა. საქართველოს რადიკალურად ევროპული გზა უნდა ერჩი. Საბჭოთა კავშირში დაბადებულებს ოცნებაც არ შეგვეძლო მართლობის ამ უარეს ფორმაზე. Იმაზე ფიქრიც კი, რომ თუნდაც ერთი დღე გვეცხოვრა თავისუფალ დემოკრატიულ საზოგადოებაში, კრახელურ სიამოვნებას გვქვრივი. Საკომის მუშაკა ბავშვები მაჯორის ბერიას სახელობის ტენერთა ბანაკში. ანუდომელია ბერიერი საბჭოთა ბავშვების სიყვარული და ერთგულება იადის პროცერი თუ სამშობლოს და იგი ბელადის მშობლიური სარინისა. ლენინის მარბია, ხალხის ძლიერება, წინ, კომუნიზმისკენ დიდი ჩვენ. Ბათუმი შავი ზღვის სანაპიროს ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქია. იგი განსაკუთრებულად გამშვენიერდა და მოეწყო უკანასკნელი წლების განმავლობაში. ყინვალით მოასფალტებულმა ქუჩებმა, მწვანე ნარღაევმა, საუცხოოდ მოწყობილმა ბაღებმა და პარკებმა, ახალმა სასტუმროებმა და სახლებმა სრულიად შესწვალეს ძველი ბათუმის სახე. იზრდება და მშვენიერდება ქალაქი ფოთი. ყინვალით მოასფალტებულმა ქუჩებმა. Ახალი ნაგებობები, ქუჩებისა და პარკების რეკონსტრუქციის პროექტი. ბეტონის კალაპოტში მოქცეულ მდინარე მტკვარს სამშვენებს სტალინის სახელობის ახალი ხიდი და ულამაზესი სანაპირო ხეივანი. Დედაქალაქის მშენებლები ენერგიულად შრომობენ, რათა თბილისი გადააქციონ საბჭოთა კავშირის ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქს. Და აი დადგა დრო, რომელსაც რიგითი საბჭოელი ვერ წარმოედგინა. Ახლა მას თავაზობენ საკუთარ ტყავზე გამოსცადოს, რას ნიშნავს დემოკრატიული არჩევანი. Თავისუფლება წესრიგში. კანონიერი თავისუფლება. თუმცა კანონი ჰომო სოვეტიკუსისთვის მეტად საეჭვო ღირებულების მქონე რამ არის. კანონი მას დიდად არასოდეს იცავდა. სამაგიეროდ დიდი გამოცდილება აქვს დაგროვილი, როგორ იპოვოს კანონის გვერდის ავლით ნამდვილი დამცველი. Патроны. Какой радостный день из прошлого нашей страны может в малейшей степени сравниться с сегодняшним днем. Нет и не было таких людей. Охватывание энтузиазмом я сейчас вперед, как и в других городах и школах Грузии, вышли сегодня демонстрировать свою радость,
ჩვენს პრაქტიკულ გამოცდილებას დასავლური პოლიტიკური თეორია აანალიზებს და სახელებს არქმევს. Სანამ ჩვენ დემოკრატიულობი ობა გვეგონა, ნეოპატრიმონიალური რეჟიმი ჩამოგვიყალიბებია, სადაც ყველაფერს პატრონი წყვეტს. Ქვეყანას, სოფელს და ქალაქს ისე მართავს, როგორც საკუთარ მეურნეობას, პირად საკუთრებას. Თუ გინდა ჩემი პური ჯამო, ჩემი კანონებით უნდა იცხოვრო. Ფორმალური და ინსტიტუციონალური ურთიერთობები არაფორმალურმა პატრონ-კლიენტელურმა ურთიერთობამ ჩაანაცვლა. Თითქმის ყოველ საბჭოთა რესპუბლიკას თავისი პატრონი გამოუჩნდა. უალტერნატივო ლიდერებს, კომუნიზმის ნათელი გზიდან გადაცდენილი ხალხები ბრმად მისდევენ დასავლური დემოკრატიისკენ მიმავალ დახლართულ და ხიფათიან ლაბირინთში. ტირანიისგან თავდახსნილი ერები ახალ-ახალ ტირანებს ქმნიან და მათ მორჩილდებიან. ყველაფერი ისეა, როგორც ევგენი შვარცის ზღაპარში დრაკონისა და გმირის შესახებ. Ადამიანები მიჩვეულან მონობას და დიდად არც კი უნდათ, რომ ვინმემ გაათავისუფლოს. სამწუხაროდ მათ გასათავისუფლებლად მხოლოდ დრაკონის დამარცხება საკმარისი არ ყოფილა. Ქართულ ხატებზე დრაკონის არქივს გამოხატულია რომის იმპერიის სიმბოლო დიოკლეტიანე. Ამასაც წინა ვიაკი მირავს დიმაკრის და ვაჟკაცობის შუბი, ასევე განგმირავს საქართველო დრაკონის ახალ იმპერიას, გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ ქრისტიანულ საქართველოს. ყველაზე დიდი გამოწვევა, ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი ქრისტიანი. Ამიტომ შემოიჭრენ ისინი აქ და მათი აგრესია იყო პასუხი ჩვენ აღშენებლობაზე. ჩვენი პასუხი მათ აგრესიაზე იქნება აღშენებლობა, კიდევ მეტი აღშენებლობა, ძალიან დიდი აღშენებლობა, როგორც არასდროს ჩვენ ისტორიაში. რამდენიც არ უნდა გვიკიჟინოთ, ფაქტი სახეზეა და ფაქტი ძალიან ჯიუტია, რომ საქართველოში არასდროს არ აღშენებულა ამდენი, რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რევოლუციის შემდეგ. დავით აღმაშენებლის შედეგ არასდროს საქართველოში ასეთი აღშენებული როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. ქართველის პატრონი და ადამიანის პატრონი თქვენ უნდა იყოს ადამიანი თავის პატრონი. ჩემი აზრით ისეთი ადამიანია უპატრონო, რომელსაც ქვეყანას არ ადარდებს ადამიანი. თავის ხალ ადამიანს პატრონი არ ჭირდება, ის თვითონ თავის პატრონი იქნება, თუ ჭკუ აქვს თავში. უპატრონო ქვეყანა და უპატრონო ადამიანი ჩემს აზრით ის არის, ვინც ვერ გძნობს, რომ თავის თავისუფალი არის. ქართველის პატრონი არის თავად ქართველი ხალხი. არ შეიძლება ჩვენ გარეთ პატრონი ვეძებოთ, ქართველმა ადამიანმა გარეთ პარტნიორი უნდა ეძებოს და არა პატრონი. ყველაზე დიდი მონა ის არის, ვისაც გონია, რომ თავისუფალია მაშინ, როცა არ ფლობს თავისუფლებას. გოეთე. ბევრი რამის დეფიციტი გააჩნდა დიდ საბჭოთა კავშირს. ყველაფერი ეს ცარიელი დახლები თუ უბადრუკი სასკვების ობიექტები ცხადყოფდა ერთ მთავარ დეფიციტს. ყველაზე დიდი დანაკლისი, რასაც საბჭოთა მოქალაქე განიცდიდა, გახლდათ არჩევანი და მისი თავისუფლება. მასადლებენ მშვიდობის დიდ მეტროში, კომუნიზმის გენიოს ხუროთმოძღვარ ამხანაგ ნალის. Გაგრძელი იყოს დიდი სტალინი, გაგრძელი იყოს სტალინის სახელოვანი თანამებრძოლი, ლავრენტი ბერია. საქართველოს მშრომელებმა ერთ სულოვნად მისცეს ხმა ჩვენ მამასა და მასწავლებელს, საბჭოთა ხალხის პირველ რჩეულს, მშობლიურ სტალინს, მის ერთგულ თანამებრძოლებს. ერთ სულოვნად მისცეს ხმა ჩვენი ქვეყნის მოწინავე ადამიანებს, კომუნისტებისა და უპარტიოების სტალინური ბლოკის კანდიდატი. მერე, როცა თავისუფლება მოვიდა, ქართველებმა სადეს არჩევანის გაკეთება. ამას მოყვა სამოქალაქო ომი და ესეც ქართველების არჩევანი გახლდათ. ომი დასრულდა და დიდი სტაბილიზაციის ეპოქა დადგა. მაშინ ხალხი ფიქრობდა, რომ არჩევანი არ გააჩნია. მაგრამ სხვა არჩევანი მალე გამოჩდება და ის ასე გაიჟღერებს. საქართველო კორუფციის გარეშე. ან კიდევ, საქართველო შევარდნაძის გარეშე. იმ იმედით, რომ ახალი მმართველი უკეთესი იქნება, ხალხის სიამოვნებით ჯანყდება ძველის წინააღმდეგ. მაგრამ მალე რწმუნდება, რომ შეცდა, რადგან ახალი მმართველი ძველზე უარესი აღმოჩნდება. მაკიაველი. პრინციპში უკვე არავის არ არის სადაო ერთი მარტივი ჭეშმარიტება, რომ ამ ქვეყანაში უკვე მივედით გარკვეულ ზღვარზე, საიდანაც იქით უკვე სახელმწიფოს, ვთქვათ, არსებობის და ვთქვათ
არ დანიშნულებს და მათ თქვათ მოქალაქეების ამ სახელმწიფოში ცხოვრებას საერთოდ დაეკარგება აზრი. თავარი აი აქ ნაბიჯში თავისუფლების ეკენ ჩვენ საუბრობთ თავარი იმ ეპოქაში რომელიც შევარდნამის ეპოქის შემდეგ დადგება ჩვენი საზოგადოებისთვის არის ჩემი აზრით აი იმ გაუცხოების დაძლევა რომელიც დღეს გუშინაც არსებობდა ყველა საზოგადოებაში ხალხს და იმას შორის ესეც კანონი და ხელისუფლება ქვია საერთოდ აცნაბიჯში გადმოცემული ყველა პრინციპი და ყველა ნაბიჯი არის ძალიან ელემენტარული და ელემენტარული ჭეშმარიტება, რომელზეც საერთოდ არ საჭიროებს რამე განხილვას და არ საჭიროებს მასზე შეიძლება იმჟელო როგორ გააკეთო ეს, მაგრამ ის რომ ეს უნდა გააკეთო, ამიტომ მოძელ ორი ოთხი. სისტემური გადაწყვეტა, რომელიც ჩვენი აზრით არის მოცემული ამ პროგრამაში და აცნაბიჯა წარმოგვიდგენია, ითვალისწინებს სწორედ აი პოსტკომუნისტური სისტემის სრულ დემონტაჟს, სრულ აღმოფხვრას, მისთვის დამახასიათებელი ყველა ელემენტი, როგორიც არის კლანურობა, კორუფციულობა, არათანმიმდევრულობა, ტყუილზე და პროპაგანდაზე დაფუძნებული მართველობა. ჯერ ამაზე უფრო დაშლილი ქვეყანა მე ძნელად წარმომიდგენია, როდესაც ორი ნაწილ საერთოდ ვერ ვაკონტროლებთ და კიდე რამოდენიმე ნაწილს იურიდიულად ვაკონტროლებს, მაგრამ ფაქტურად ვერ ვაკონტროლებს და პატარ-პატარა ბარონების და გუბერნატორების ქვეყანად გადავიქეცი. იმიტომ ეს ხალხი არის დანიშნული. მათ არავითარი პასუხისმგებლობა არ აქვს, მათ არ პასუხისმგებლობა პრეზიდენტის მიმართ. არავითარი პასუხისმგებლობა არ აქვს ადგილობრივი საზოგადოებრივი ფორუმის. საკითხი რა ძალიან მარტივად. ან საქართველო 2003-5 წლებში გადადგამს ძალიან მკვეთ რადიკალურ ნაბიჯებს იმისათვის, რათა დაემსგავსოს სახელმწიფოს და პრაქტიკულად სახელმწიფო მშენებლობის საფუძვლებს შეუდგეს, ან კიდევ საქართველოს უკეთეს შემთხვევაში დარჩება გასული საუკუნის დასაწყისის მარიონეტული ტიპის, რათა ისეთ ლათინურ ამერიკულ რაღაც კარიკატურულ ბანანის რესპუბლიკებად ბანანის გარეშე. დასაწყისები არის. აი კამბოჯას რა თაობები გაიზარდა და დღესაც იგივე სიტუაცია. ჩვენ არ ვინა რომ აი ამ ციკლში ჩავარდეთ, როგორც ეს ქვეყანა თუ ესე მდგომარეობაში იქნება, ეხლა არის ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი, როდესაც მოვიპოვოთ ის, რაც ყოველთვის გვეკუთვნის. ჩვენი ამოსავალი წერტილი და აი ამ 10 ნაბიჯის სულის კეთებაც ის არის, ჩვენი ამოსავალი წერტილი ქვეყნის აღმშენებლობაში არის ლიბერალური ღირებულებები და კერძო საკუთრება. ოცდამეერთე საუკუნე ჩვენ ხმამაღლა დავიწყეთ. საქართველო, რომელიც საუკუნების მანძილზე პერიფერიულ ქვეყნად რჩებოდა, მსოფლიო პოლიტიკური მოვლენების ავანგარდში დადგა. სადღაც ლაბირინთის ჩიხში ჩარჩენილებისთვის დიდი ხნის მერე პირველად გაჩნდა იმედი, რომ სამშვიდობოს გავარდ. ავანსცენაზე გამოჩნდნენ გმირები, რომლებიც ირწმუნებიან, რომ სწორედ მათ ხელში ეარეადნენ ზაფი. ზოგიერთ მათგანს არასოდეს ჰქონია საბჭოთა პასპორტი და სრულწლოვანი მოქალაქე უკვე დამოუკიდებელ საქართველოში გახდა. ისინი არიან პირველები დაკარგული თაობის შემდგომ. ისინი აცხადებენ დასავლური ლიბერალური ღირებულებების მატარებლები და ჩვენს დანგრეულ გაუბედურებულ ქვეყანაში მათი გამდარებლები ვართ. ტოტალიტარიზმის მარწუხებიდან გამოსული საზოგადოების ცნობიერებაში ცნება ლიბერალი ბუნდოვან და სასიამოვნო ასოციაციებს იწვევს. ის ლიბერალი ბურთივით მრგვალი, გრიგოლ ორბელიანის ეს სიტყვები ილია ჭავჭავაძეზე ალბათ პირველი და უკანასკნელია, რაც 2003 წელს ქართველ ობევადელს ლიბერალის ხსენებაზე მოაგონდება. ილია ჭავჭავაძე კი მისთვის პატრიოტიზმის განსახიერება, განუხორციელებელი იდეალია და უიშვიათესი მაგალითია ქართული და იმავდროულად რაციონალური, თავისუფალი და გამჭრიახი გონებისა. მისი იდეების პროგრესულობა და მისი საქმეების მნიშვნელოვანება იმდენად დიდია, რომ ილიას კულძე უარი თავად სტალინმაც კი ვერ თქვა. 1907 წელს ცარიზმის აგენტებმა აქ ვერაგულად მოხკლეს დიდი ქართველი მწერალი ილია ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის გახსნა იმის მკაფიო დადასტურებაა, თუ როგორ ზრუნავენ ხალხთა კულტურის განვითარებისათვის, წარსულის ისტორიული მემკვიდრეობის დაცვისათვის ბოლშევიკური პარტია, საბჭოთა მთავრობა, დიდი სტალინი. ილიას აღიარებდნენ კომუნისტები, ზვიადისტები,
ხუნტისტები ნებისმიერი ქართულ ასპარეზზე გამოსული პოლიტიკური ძალა ცდილობს დაამტკიცოს, რომ სწორედ ის არის ილიას გზის ჭეშმარიტი გამგზელი. აი კი, მადლობთ. პარისულების ხელმწიფე, გთხოვთ გამოიძახოთ ილია ჭავჭავაძის სული. გამოძახებულია? მადლობთ. ილია ჭავჭავაძის სულო, გთხოვთ გვიპასუხოთ. როდის მიიღებს საქართველოს დამოუკიდებლობას? 9. Ლაბირინთში დაკარგულისთვის მთავარია ის წერტილი იპოვოს, საიდანაც გზა დაიწყო. მოდი ცოტა ხნით დავივიწყოთ ქართული ვარდობის ხანა და დაუბრუნდეთ უკან, მეოცე საუკუნის საკმაოდ ლოგიკურ დასასრულთან. დიდი წითელი ურჩხულის დამარცხების შემდეგ დასავლურ ცივილიზაციას თამამად შეუძლია მოირგოს გამათავისუფლებელი გმირის როლი და მიიტანოს ყოფილი სოცბანაკის ხალხებამდე ნანადრე თავისუფლება, პირველ რიგში არჩევნის თავისუფლება. მაგრამ რას აირჩევს ლიბერალურ ფასეულობებში გაუთვითცნობიერებელი პლებსი? Politicorii liderii ახლად გათავისუფლებულ ქვეყნებში უმთავრესად პოპულისტური პროგრამები ცდილობენ ქულების დაწერას. Უკიდურეს ნაციონალისტურ თუ რელიგიურად რადიკალურ იდეებს ხალხი უფრო იულად უჭერს მხარს, ვიდრე რთულად გასააზრებელ ეკონომიკურ პროგრამებს. იციან კი ტოტალიტარულ რეჟიმში დაბადებულებმა რა განსხვავებაა ბოლშევიზმსა და დემოკრატიას შორის. Აი თუ თავად გათავისუფლებული იქცეს ურჩხულად. Როდესაც გესმის სიტყვები თავისუფლება და დემოკრატია, ფრთხილად, ჭეშმარიტად თავისუფალ საზოგადოებაში არავის ჭირდება შეგახსენოს, რომ თავისუფალი ხარ. ჟაკ ფრესკო. ათას 1997 წელს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამერიკელი ანალიტიკოსი ფარიდ ზაქარია დაქვეყნებს სტატიას არალიბერალური დემოკრატიის ჩამოყალიბება. ეს ის ფარიდ ზაქარია, რომლის ნამუშევრები მოგვიანებით დიდ გავლენას მოახდენს უმცროსი ბუშის ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკის დოქტრინაზე. იგი საინტერესო, საჭირო როტო და მწვავე საკითხს სვამს. ჩვენ ვხედავთ საერთაშორისო ცხოვრებაში შემაშფოთებელი ფენომენის გამოჩენას. ეს არის არალიბერალური დემოკრატია. ამ სტატიამ სამეცნიერო წრეებში საკმაოდ დიდი გამოხმაურება პოვა და მისმა ზოგმა მოსაზრებამ სკანდალურადაც კი გაიჟღერა. ზაქარია თვლის, რომ დემოკრატიის რაობაზე საკმაოდ დამახინჯებული წარმოდგენები ვრცელდება. ლიბერალიზაციის და დემოკრატიზაციის პროცესების აღრევა არ შეიძლება. თავისუფალი არჩევნების სამართლიან პოლიტიკურ წყობასთან გაიგივება კი შეცდომაა. დემოკრატია არც თვითმიზანია და არც საზოგადოებრივ პოლიტიკური იდეალის განხორციელება, ხოლო ის, რომ დემოკრატიული მართველობის სისტემა შეიძლება არალიბერალურიც აღმოჩნდეს, რომ ან შეიძლება მოიტანოს უმრავლესობის ტირანია, ან განამტკიცოს ავტორიტარული მართველობის ძალაუფლება, ამას უკვე ისტორიული ფაქტებითაც ამოწმებს. მისი წერილი ასიმთავრდება: საუკუნის მიჯნაზე ჩვენი ამოცანაა დემოკრატია უსაფრთხო იყოს მსოფლიოსთვის. 2000 წელს თბილისში შვიდობის, დემოკრატიის და განვითარების კავკასიურ ინსტიტუტში იმართება სემინარი, რომელიც ფარიდ ზაქარიას სტატიას ეძღვნება. და მასზე ახალგაზრდა ფილოსოფოსი ზურაბ ჭიაბერაშვილი წარადგენს ესეს ბრავლის მეტყველი სათაურით, წინ ილია ჭავჭავაძისკენ. რას უნდა დაეფუძნოს საქართველოს პოლიტიკური სისტემა, რათა საქართველომ როგორც ქვეყანამ მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან სტაბილური და უპრობლემო თანამშრომლობა შეძლოს? სვამს საკითხს ჭიაბერაშვილი და თავადვე სცემს პასუხს, რომ საერთაშორისო წესრიგის უზრუნველსაყოფად დასავლეთმა სტაბილური ავტოკრატია უნდა არჩიოს არასტაბილურ დემოკრატიას. იმისთვის, რომ გლობალიზაციის პროცესებს ფეხი ავუწყოთ და ლიბერალური ტრადიციების მქონე დემოკრატიები ჩვენი არაპროგნოზირებადობით არ დავაფრთხოთ, განვითარების რაღაც ეტაპები ან უნდა გამოვტოვოთ, ან ხელოვნურად გავიაროთ. ვინც ერი სახელმწიფოდ ჩამოყალიბების ეტაპი გამოტოვა, კეთილი უნდა ინებოს და ერი კორპორაციად გაფორმდეს. თუ რომელიმე საზოგადოებას ერთ ავტორიტარს ვანდობთ, რათა მან დემოკრატიის ან სხვა ლოგიკით პოლიტიკური თავისუფლებების უგულებელყოფით დროის მცირე მონაკვეთში დაამკვიდროს ლიბერალიზმი ან სხვა ლოგიკით ეკონომიკური თავისუფლებები, ჩვენ
იმპლიციტურად ვთანხმდებით ერი კორპორაციის მოდელს. ჭიაბერაშვილის მსჯელობის ერთი ნაწილი მეტად ყურადსაღებია. უმეცრების საბორბელში გახვა უმხარეებს, რაც გულისხმობს საზოგადოებრივ ცოდნაზე დაწესებულ ინფორმაციულ შეზღუდვას, აბსოლუტურად მსგავსი ინტერესები აქვს, რადგან მათ ერთი და იგივე ცოდნა აქვთ საკუთარი თავისა და სამყაროს შესახებ. აქედან გამომდინარე, თუ კი ჩვენ შევძლებთ დავასაბუთოთ, რომ უმეცრების საბურველში გახვეული ინდივიდი ნამდვილად ირჩევს მისთვის მაქსიმალურად სარგებლის მომდან პრინციპებს, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ სხვა ინდივიდები ზუსტად იგივე პრინციპებს აირჩევენ. მაშინ საკმარისი ყოფილა მხოლოდ ერთმა ინდივიდმა, ცუდმა სტალინმა ან კარგმა პინოჩეტმა მიიღოს გადაწყვეტილება ყველა სხვა ადამიანის მაგივრად. ვარდების რევოლუციის ჭრდილოვანმა იდეოლოგიამ უკვე 2000 წელს გადაწყვიტა მსოფლიო ბედნიერების გზაზე მისი, ანუ რიგითი ამომრჩევლის პოლიტიკური თავისუფლების დროებითი უგულებელყოფა. და ამას ყველაფერს მოიმოქმედებენ თავისუფლების სახელით. ვაიძულებ თავისუფლებას. ეს ფრაზა, რომელიც ფრანგ რევოლუციონერს რობესპიერს ეკუთვნის, ერთი შეხედვით საკმაოდ პარადოქსული და სინამდვილეში კი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მოქმედი და ფართოდ გამოყენებადია. რა არჩევანს გააკეთებს ლაბირინთში ცენტრის გარეშე დარჩენილი საქართველო? თავისუფალი ეხლა ჩვენთან, მე ვფიქრობ, რომ მოჩვენებითი დემოკრატია, თითქოს კანონები არსებობს, მაგრამ აი თავისუფლება როგორც ესეთი ნამდვილად შეზღუდული ვარ. ყოველად მიუღებელია ჩემთვის, რომ სახელმწიფომ დაარღვიოს ადამიანის უფლებები. სახელმწიფოს მხრიდან ადამიანის უფლებების უკმაყოფა გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება. კანონის დარღვევის შემთხვევაში. არ შეიძლება იყო ნახევრად თავისუფალი, ისევე როგორც არ შეიძლება სანახევროდ იყო ფეხმძიმედ. მარიო ვარგას ლიოსა. ზედამ თუ არ იყო ჩემსკენ იყვნე, ვარსკვლავებს სულაც არ შევეპოვებიო. ძველად უთქვამს ჩვენს ქართველებსა და თავისი ცხოვრებაც თანახმად ამანდას ისა მოუწყვიათ. წინანდელი ქართველი არც ერთს ვარსკვლავს ნებას არ მისცემდა წაერთმია მისთვის რომელიმე უფლება, მზისა და მთვარისაგან მომიჭებული, რასაც კი მას ხელმწიფე და კანონი არგუნებდა. ახლა რაღაცა ვხედავთ, სრულიად წინააღმდეგ სურათს. ყოველს ბჟუტა ვარსკვლავს შეუძლიან ხმა მოუღებლივ წაართვას ჩვენის დროის ქართველს უფლება, ნაბუძები მზისა და მთვარისაგან, დაიბრიყოს იგი, დაბალღობეთ გახადოს და ქელოს და განემარტო ვარსკვლავსა. პირველი, რაც ვარდების ხელისუფლებამ გააკეთა, დაუნდობელი ბრძოლა გამოუცხადა ეგრეთ წოდებულ საყოფაცხოვრებო კორუფციას. რეალიტი შოუს ჟანრში გადაწყვეტილმა რეპრესიებმა, რომელიც ქართველი მოქალაქების თვალწინ ტელეეკრანებზე მიმდინარეობდა, ორაზროვანი დამოკიდებულება გამოიწვია. სამაგიეროდ, ერთმნიშვნელოვანი აღიარება მოიპოვა საყოფაცხოვრებო კორუფციის აღმოფხვრამ. გაუქმებული საგზაო ინსპექცია ახალმა ეფექტურმა სამსახურმა შეცვალა, რომლის თანამშრომლებიც ნამდვილად არ იღებდნენ ქრთავს. მსგავსი ცვლილებები განხორციელდა და განათლების სისტემაშიც. ინსტიტუტში ჩარიცხვა ან კარგი ნიშნის მიღება კანონის გვერდის ავლით სრულიად შეუძლებელი გახდა. ვარდობის ხანის დასაწყისი ქართულ პოლიტიკაში უტოპიურობამდე ეფექტური ჩანდა. აგი მოგვიანებით დაწერენ კიდეც დასავლელი ავტორები, რომ საქართველო საკუთარ თავს წარადგენს როგორც თანამედროვე კაპიტალისტური უტოპიაო. ამ ამბიციური პროექტის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი კი საქართველოს მთავრობის იდეოლოგი ლიბერტარიანელი კახა ბენდუკიცე გახლა. მას ეკუთვნის სიტყვები: გავყიდით ყველაფერ სინდისის გარდა. ლიბერტარიანიზმი ლიბერალიზმის ერთ-ერთი შედარებით ახალი ფრთაა, რომელიც ეკონომიკაში გულისხმობს სახელმწიფოს სრულ ჩაურევლობას ბიზნესში, თავისუფალ ფასებს, რბილ საგადასახადო პოლიტიკას, მოკლედ 3-4 ბიზნესმენებისთვის. თავისუფალი მეწარმეობა საყოველთაო ბედნიერებისა და აყვავების საფუძველი. ერთადერთი ამოცანა ხელისუფლებისა არის პირადი საკუთრების ხელშეუხებლობისა და ინდივიდის უფლებების დაცვა. ყველაფერი დანარჩენი უზურპაცია. რელიგია, ღმერთი, ალტრუიზმი, კოლექტივიზმი, თავგანწირვა, უანგარო სამსახური, მისტიციზმი და ინტუიცია თავისუფალი ადამიანის უბოროტესი მტრები არიან, უზნეო წინაღობანი ნათელი მომავლისა და პროგრესის გზაზე. საინტერესოა, პროგრესისა და ნათელი მომავლის რამდენნაირი გზა დარჩა გასავლელი, სანამ ჩვენნაირი ქვეყნები ამ ლაბირინთიდან გააღწევენ.
მთავარი არსი ნეოლიბერალური პრინციპების არის პირდაპირ შეტევა დემოკრატიაზე. ნაუმ ხომსკი. ჭიაბერაშვილმა 2000 წელს შექმნილ საკმაოდ საინტერესო ნაშრომში, რომელიც პოლიტიკური თავისუფლების დროებითი შეზღუდვის აუცილებლობას მიეძღვნა, ლიბერალური დასავლური ღირებულებების მომხრეებს, ჩილელი დიქტატორის, პინოჩეტის მაგვარი მართვლის აუცილებლობაზე დაფიქრება შესთავაზა. აუგუსტო პინოჩეტმა ჩილეში დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება დაამხო და ლიბერალური ეკონომიკის პრინციპების გატარება ცეცხლითა და მახვილით შეძლო. მისი დიქტატურის პირობებში ჩილეს ეკონომიკური მდგომარეობა საფუძვლიანად გაუმჯობესდა. როცა საქართველოშიც მოხდა გადატრიალება, ლიბერალური, უფრო ზუსტად კი ლიბერტარიანული ეკონომიკური პოლიტიკის გატარებაზე ჩვენთანაც დაიწყეს ზრუნვა. ჩვენმა რევოლუციონერმა ლიდერმა 2009 წლის 6 ოქტომბერს საკანონმდებლო ორგანოში ეკონომიკური პაკეტი წარადგინა, რომელსაც თავისუფალი ეკონომიკური აქტი უწოდა და თავისი კურსის სათავეები ისევ დიდი ილიას მოღვაწეობაში იპო. ციტატა პრეზიდენტის სიტყვიდან. როდესაც საქმე ეკონომიკურ ლიბერალიზმს ეხება, ჩვენ არავისგან არაფერი არ გვაქვს გადმოსაღები. ჩემთვის მთავარი აღმაფრენის წყარო, მე-19 საუკუნის უდიდესი ქართველი მოაზროვნე და ჩვენი დღევანდელი სახელმწიფოებრივი შეგნების ერთ-ერთი ფუძემდებელი ილია ჯავჯავაძეა. ჩვენ ყველანი აღვიზარდეთ ილიას შემოქმედებაზე, მაგრამ ცოტამ თუ იცის, რომ სწორედ ილია იყო პირველი ქართველი ლიბერტარიანელი თავისი ეკონომიკური ფილოსოფიით. ილია იყო პირველი ქართველი, ვინც ქადაგებდა თავისუფალ ვაჭრობას, გახსნილ ეკონომიკას, თავრობის მცირე ჩარევას ეკონომიკაში და დაბალ ლიბერალურ გადასახადებს. ამიტომ ლიბერალიზმის გზის არჩევით ჩვენ ილიას გზას ვირჩევთ. გზას, რომელიც მაშინ ილიასთვის ოცნებაშიც კი მიუწვდომელი იყო. 6 წლის წინ ჩვენ ეკონომიკური თვალსაზრისით სწორედ ამ ილიას გზაზე დავდექით. დააგერ უკვე 6 წელიწადში ამ გზამ იქამდე მეგვიყვანა, რომ მსოფლიო ბანკის მონაცემებით პლანეტაზე მხოლოდ 10 ქვეყანაშია ბიზნესის კეთება უფრო იოლი ვიდრე საქართველოში. ციტატის დასასრული. ბიზნესის დაწყება ერთია, ბოლომდე მიყვანა კი მეორე. საქართველოს ლიბერტარიანულ კურსს ბზარი მალევე გაუჩნდა. სახელმწიფოსა და ბიზნესის განცალკევება, რომ რეალურად ფარსი გახლავთ, არავისთვის საიდუმლო არ არის. საყოფაცხოვრებო კორუფცია ელიტურმა და კარგად მიმალულმა კორუფციამ შეცვალა. ისევ გაჩნდა ქართულ ცნობიერებაში პატრონის, ეგრეთ წოდებული კრიშის თემა. თუმცა რატომ გაჩნდა? განაისროდეს მე დაკარგულა ჩვენი სინამდვილე, კერძო საკუთრებების ჩამორთმევა, დააყადაღება პოლიტიკური ნიშნით ყოველდღიურ ამბად იქცა. უკმაყოფილებას ისიც წვევდა, რომ მიუხედავად გარკვეული სოციალური ფენებისათვის ცხოვრების პირობების გაუმჯობესებისა, უმუშევრობის დონე კვლავ წარმოუდგენლად მაღალი რჩებოდა. განსაკუთრებით სოფელი, მისი მეურნეობა და მოსახლეობა დაიჩაგრა. 2008 წლის აგვისტოს შემდეგ საგრძნობლად იკლო ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელების მსურველებმა, თუმცა ეს მხოლოდ საომარი მოქმედების ბრალი არ იყო. ლიბერტარიანელად მონათლული ხელისუფლების მხრიდან საგადასახადო რეკეტმა საგრძნობლად შეარყია ქვეყნის რეპუტაცია. ხელისუფლების მოქმედებანი კითხვას კითხვაზე ბადებდა. პოლიტფილოსოფიასა თუ ეკონომიკაში გაუთვითცნობიერებელ უბრალო მოქალაქეებს, ისევე როგორც გათვითცნობიერებულ ექსპერტებს, ერთნაირად გაუჭირდათ თანმიმდევრული და გამჭვირვალე, ანტიკორუფციული, კანონის უზენაესობაზე დამყარებული პროექტის დანახვა იმაში, რასაც ახალი ქართული სახელმწიფო ერქვა. მწერალი, ჟურნალისტი და ანალიტიკოსი, კარნეგის ფონდის უფროსი სპეციალისტი თომას დე ვაალი წერს: ფართოდაა გავრცელებული წარმოდგენა, რომ მთავრობამ დაადგინა ბიზნესის კეთების ისეთი წესები, რომლებიც მორგებულია მის საკუთარ ინტერესებს. ცოტაა საჯარო ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ ფლობს ქართული ბიზნესისა და მედიის დიდ ნაწილს. ადგილობრივი და უცხოელი დამკვირვებლები შეშფოთებას გამოთქვამენ ელიტარული კორუფციის გამო. 2007 წლის ნოემბრის შემდეგ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ახალმა პრობლემამ მიჩინა თავი. ხელისუფლებამ მედიაზე მონოპოლია აიღო. სიტყვის თავისუფლების გემო გაგებულ საზოგადოებაში მალე გაჩნდა ნოსტალგია შევარდნაძის დროზე, როცა არხზე, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით მაუწყებლობდა, შეიძლებოდა გამოსულიყო ოპოზიციონერი სააკაშვილი და ხელისუფლებისათვის ბრალი დაედო კორუმპირებულობაში. ისევ აქტუალური გახდა ერთი ძველი ანეკდოტი. რუზველტი სტალინს ეტრაბახება, ჩვენ ამერიკაში ისეთი სიტყვის თავისუფლება გვაქვს, რომ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ხმამაღლა განაცხადოს რუზველტი ცუდი პრეზიდენტიაო. სტალინმა მხრები აიჩეჩა და უპასუხა: დიდი ამბავი, ჩვენთანაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია განაცხადოს რუზველტი ცუდი პრეზიდენტიაო. ერთ მშვენიერ დღეს ქართველმა მომრჩეველმა გაიღვიძა და აღმოაჩინა, რომ ერთპარტიულ ავტოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობს, რომლის ლიდერი დიდი ენთუზიაზმით მიგვიწვის წინ გაურკვეველი და მხოლოდ მისთვის ნათელი მომავლისკენ.
უტოპიები ბევრად უფრო განხორციელებადი აღმოჩნდნენ, ვიდრე თავიდან წარმოგვედგინა. ახლა ჩვენ წინაშე დგას სხვა მტანჯველი საკითხი. როგორ ავიცილოთ თავიდან მათი საბოლოო განხორციელება? ნიკოლოზ ბერდიაევი. ადამიანი თუ ქვეყანა? ადამიანი. ჩემთვის მთავარი ადამიანია. ყველა ადამიანი, ინდივიდი უნდა იყოს წინაპლანზე ყველა სახელმწიფოში. Da, ეს უკვე გამოიწვევს სახელმწიფო სიძლიერეს. ერთმანეთს უნდა ავსებდნენ, მე ასე მგონია. ეხლა რო ვფიქრობ, ალბათ ადამიანი უფრო მთავარია, მაგრამ რა ვიცი, აი არის პერიოდები, როდესაც ქვეყანა უფრო მთავარია, ალბათ. რა თქმა უნდა, ქვეყანა თუ ადამიანი არ იქნება. ადამიანებისგან შედგება სახელმწიფო. ანუ არ შეიძლება, რომ ადამიანის სახელმწიფო გამიჯნოთ ერთმანეთს. შეუძლებელია თავისუფალი და დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობა თავისუფალ და ღირსეულ მოქალაქეთა გარეშე. ვაცლავ ჰაველი. ილია ჭავჭავაძის შთამომავლებს უკვე 20 წელია, რაც ჩვენი თავი ჩვენადვე გვაყუთვნის. დიდი ქართველი ამაზე მხოლოდ ოცნებობდა, მაგრამ განა ასეთი წარმოედგინა მას ჩვენი თავისუფლება. თავისუფლება, რომელიც აგერ უკვე 20 წელია, გამათავისუფლების მოლოდინში იხარჯებოდა იფლანგება. თავისუფლების ნაცვლად კი მხოლოდ მისი ჰიბრიდი შექმნა. ნახევრად ფეხმძიმობის შედეგად ჩობილი მონსტრი, რომელიც გაბანთავისუფლების სახელით შეგვიწყო ლაბირინთში და თავად იქცა დრაკონად. რაც კაცობრიობა არსებობს, ურჩხულებიც არსებობენ. მათი უმეტესობა ჩვენივე გამოგონილია. ისინი გმირებისგან შევქმენით, გმირებისგან, რომელთაც ჩვენს გათავისუფლებას ვანდობთ ხოლმე. ისინი ხშირად დრაკონის დამარცხებას ახერხებენ, მაგრამ ერთი აღმოსავლური ლეგენდის არ იყოს, დრაკონის საუნჯის დანახვისას სუნებას ვერ უძლებენ და თავად იქცევიან ურჩხულებად. ისტორიული ლაბირინთის ბნელ მოსახვებში ამგვარი ურჩხულის პირისპირ აღმოჩენაა ყველაზე საშიში. სწორედ ის გვიშლის გავახციოთ ამ დახლართული გზის პერიფერიიდან და ვინახოთ ადამიანი მთელი ამ დავიდარების ცენტრში. ადამიანი, რომელიც მთელ პასუხისგებლობას, გმირს, პატრონს ან გამათავისუფლებელს არ ანიჭებს. ადამიანი, რომლის უპირველესი უფლება არჩევანის თავისუფლება.